თბილისში გამართულ სამოქალაქო სოლიდარობის აქციის ფარგლებში ვაკის პარკთან სტუდენტებმა განათლების სისტემაში არსებული პრობლემები გააპროტესტეს. სტუდენტებმა ხარისხიანი განათლება და სწავლის საფასურის შემცირება მოითხოვეს. სტუდენტურ აქციას სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ია ანთაძე შეუერთდა, რომელმაც სტუდენტებს სოლიდარობა გამოუცხადა და აღნიშნა, რომ აუცილებელია განათლების სისტემის გახსნა. Გვაჩნია, რომ პირველ რიგში სკოლა უნდა გაიხსნას, სკოლა უნდა იყოს ღია კრიტიკული აზროვნებისთვის, შემოქმედებითი აზროვნებისთვის, თავისუფალი უნდა იყოს ადამიანი, როგორც სკოლაში, ასე უნივერსიტეტში და დაარჩენი, რომ მოგვარდება ადგილი. უერთდებით ამ დიდ აქციას, დღეს აქ იმართება განათლების ხელმისაწვდომი ომის შესახებ ამ თქვათ. აქცია და მე ილია სამთავრობო უნივერსიტეტის სტუდენტი უერთდები სოლიდარობას უცხადებ ამას. მეტი მიიღოს ხარისხიანი განათლება მიიღოს და არ უნდა გვიდეს ძვირი სწავლა. უმეტეს რომ რის ხარჯზე არის ხარისხიანი და არის.